ოდესმე გიფიქრიათ, რომ ეს ქუჩები, შენობები, მწვანე სივრცეები, მათი არსებობა ან არარსებობა პირდაპირ ცვლიან ჩვენს განწყობას, ქცევას და ჯანმრთელობას. რა გრძნობა გეუფლებათ, როდესაც ყოველდღე ერთი საათი საცობში გიწევთ ყოფნა? ან როცა სამსახურიდან სახლამდე მისასვლელად ორი ავტობუსის გამოცვლა გჭირდებათ. სტრესი, გაღიზიანება, დროის ფლანგვის შეგრძნება ეს შემთხვევით არ ხდება. მოგიყვებით სამ მთავარ პრინციპზე, რომლებიც ცვლის თანამედროვე ქალაქგეგმარებას მთელ მსოფლიოში. პირველი, ეს არის ქალაქების სიცოცხლის უნარიანობა. ეს ნიშნავს ისეთი გარემოს შექმნას, სადაც არა მხოლოდ არსებობ, არამედ ცხოვრობ. გარემო, სადაც ადამიანებს აქვთ სრულფასოვანი სოციალიზაციის საშუალება. მეორე, 15 წუთის ქალაქები. ეს ნიშნავს იმას, რომ სამსახური, სკოლა, მაღაზიები, პარკები, საავადმყოფო მხოლოდ 15 წუთის ფეხით სავალ მანძილზე გაქვთ. საცობში დგომის ნაცვლად შეგიძლიათ 15-20 წუთით ადრე გაიღვიძოთ და მაინც დროულად მიხვიდეთ, სადაც მიდიოდით. კი, ზოგიერთი ადამიანი ახერხებს ამ დროში გასასვლელად მომზადებას.